გამარჯობა. დღეს ვისაუბრებთ ქართული თეატრის მუსიკის შესახებ, მაგრამ რადგან ეს დიდი თემაა და ვრცელი თემაა, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩემი რესპონდენტი იქნება დავით ხორბალაძე, რეჟისორი და დავითის ნამუშევრების და სპექტაკლების მიხედვით შევეხებით ამ თემას. ვისაუბრებთ მის ნამუშევრზე Un Memory და მინდა ესეთი შესავალი გავუკეთო, რომ Un Memory-ის ფარგლებში ჩვენ უკვე აქამდე ვისაუბრეთ, უნდა გამოგვეცა ინტერვიუ, რომელიც სხვადასხვა მიზეზის გამო, ერთი სხვა ჩემი მიზეზის გამო და მეორე სხვა გარემოს გამო რაღაც არ შედგა ტექსტური ფორმით და უკვე დიდი ხნის შემდეგ ამ თემებს განვიხილავთ აუდიო ფორმატში. კი. მოკლედ, დავიწყოთ ამ კითხვით. ერთი აბზაცით, რომ აღგეწერა ჩვენი მსმენელისთვის, რას ეხებოდა Un Memory და რა თემების ირგვლივ იმუშავე, როგორ ჩამოყალიბებდი? კაი, გამარჯობა, მოგესალმებით მეც. Un Memory ესე ერთი აბზაცით რო ჩამოყალიბო ცოტა გამიჭირდება, იმიტომ რომ რადგან მეხსიერებას ეხება სპექტაკლი და მეხსიერებას განიხილავს როგორც ადამიანის რაღაც ერთ-ერთ არასრულყოფილ ნაწილს, ამიტომ ცოტა თვითონ კეთების დროსაც მიჭირდა რომ რაღაც ერთ კონკრეტულ ხაზს გავყოლოდი. ამიტომ და მერეც პლუს რადგან ძალიან ბევრი შეფასება დაემატა ამას გარედან სხვა ადამიანებისგანაც რაც მოვისმინე. ეხლა უკვე ცოტა მიჭირს რომ თქვა რაზეა ეს სპექტაკლი, მაგრამ ესე ზოგადად რო ვთქვათ და სტრუქტურაც მაგაზე არის დაშენებული. კაი. მეხსიერების დაზიანების პროცესზე, როგორ იშლება მეხსიერება, როგორ გარდაიქმნება და რა რჩება ამ გარდაქმნილი მეხსიერებისგან. და ამას სულ პარალელურად გასდევს მომავლის მოსვლის თემა. თითქოს მომავალი რომ დადგეს, ამისთვის მეხსიერება მთლიანად უნდა წაშალო. რაღაც აი ეგეთი კონფლიქტია მომავალსა და მეხსიერებას შორის. ხო, და ისიც უნდა ვახსენოთ აუცილებლად, რომ სპექტაკლის პრემიერა შედგა ღია სივრცეში და ზუსტად იყო დეკემბერში, ხო, როგორც მოსწონს ნოემბერში. პრემიერა იყო ნოემბრის ბოლოს. ნოემბრის ბოლოს. მაშინ სხვანაირი სიტუაცია იყო სამყაროშიც და ყველგან. და ხო, ეგ სხვათა შორის ძალიან საინტერესო იყო. ამ ცვლილებებთან ერთად თითქოს ეს პანდემია დასრულდა, კი და რაღაც შუა ეტაპზე იყო, როცა წერა დავიწყე ამ ტექსტის და მუსიკის. და რაღაცნაირად იყო ამასთან კავშირში, თქვა აი ადამიანის სხეული როგორ აღიქმება პანდემიის შემდეგ, რამდენად ისტორიას როგორი მნიშვნელობა აქვს უკვე ესეთი ეტაპების მერე. მაგრამ ამას უკვე რომ ომიც დაემატა, ძალიან ჩამოშალა რაღაც გარკვეული შეხედულებები ჩემში, რაც ამ სპექტაკლში იყო, რა რაღაც სადღაც ბოლოსკენ უკვე იდენტობა მთლიანად თითქოს ქრება ამ პიესაში და მე რაღაცნაირად სულ იმედით ვუყურებდი მაგ მომავალს, რომ ოდესღაც ადამიანებს თქვათ იდენტობა აღარ დაჭირდებათ ნაციონალობის გარეშე იქნებიან და ეხა ეს ომი რომ მოხდა, ამან იმდენად ამოაყირავა ეს შეხედულებები რაღაც იმედიანი დამოკიდებულება მომავლის მიმართ. რომ ხო, ეხა უფრო დრამატულად აღვიქვამ თვითონ ამ სპექტაკლის აი ამ იმედიანობასაც. ეხა იდენტობაზე როცა საუბრობ, ერთი ტექსტი წავკითხე ბოლო პერიოდში, post identity და ამ ტექსტში მოკლედ საუბარი იყო იმაზე, რომ ცხოვრობთ თუ არა ისეთ სამყაროში, სადაც შეგვიძლია რომ ჩვენი იდენტობის მიღმა გქონდეს კომუნიკაცია. და საბოლოოდ ისე დასკვნამდე მიდის ავტორი, რომ როდესაც იქნება რაღაც პრობლემა, მაგალითად რაღაც თქვათ ქალის გაუპატიურება, ან რაღაც ბულინგი, ნუ ასე შემდეგ, სხვა პრობლემა. და ამ პრობლემას საჭიროა რომ სახელი დაერქვას, იმიტომ რომ შენ მერე ლეგალურადაც მოითხოვა შენი უფლებები, ძალიან საჭიროა რომ დაფიქსირდეს რა ნიშნით მოხდა შენი
ჩაგვრა თუ შენზე ძალდებოდა თუ ასე შემდეგ და შესაბამისად ტექსტი ბოლოს იმას გვეუბნება რომ ჯერჯერობით ჩვენ არ ვცხოვრობთ პოსტ-იდენტურ სამყაროში, იმიტომ რომ ყოველთვის გვიწევს გარემოზე და ჩვენს გამოცდილებაზე სახელის დარქმევა და ამ სახელებით მე სიტუაციის შესწავლა. და მე ხარ როცა იდენტობა ახსენე, ეს გამახსენდა ეს ტექსტი. ხო, კი ეგრეა, მაგრამ თავისთავად რადგან ეს ტექსტი გაჩნდა და ამის კვლევა დაიწყო ვიღაცამ, ხო? პოსტ-იდენტობა გაჩნდა ეგეთი ტერმინი. უკვე იმას ნიშნავს, რომ რაღაც გარკვეულ თითქოს ეტაპზე ვართ, რის შემდეგაც ამის გამო და გავთავისუფლდით და ალბათ ხო, ეგ მგონია რომ მნიშვნელოვანი ეტაპია. და ამდენი კრიზისიც იმიტომ ემთხოვა ერთმანეთს, რომ ბოლოს რაღაც გადაწყდეს. ამოწყდება თუ არა მთელი სამყარო. იდენტობას და ჩვენს გარემოს რაც შეეხება, ჩვენ ვისაუბრეთ, რომ შენი სპექტაკლის სანახავად როცა მოვდიოდი და ჩემ მეგობარს ვკითხე რომელიც ესწრებოდა შენ სამუშაო პროცესს დავითი რაზე მუშაობს ანუ რაზე გაგესაუბრა თქო რაზე რა ციკლოს თქო ეს რაღაც მითხრა რომ შევეხეთ იმ თემას რომ მაგალითად საქართველოში როდესაც კეთდებოდა ოდასახლები და იქ ამ არქიტექტურას ჰქონდა თავისი დატვირთვა რომ საძირკველიდან რაღაც მეტრობით უნდა ყოფილიყო დაშორებული თვითონ სახლის სტრუქტურა რომ რადგან თქო ზამთარში თოვლი იცოდა მაღალმთიანეთში შემდეგ ეს თოვლი ქვევით დარჩენილიყო და ზედაპირი ანუ იატაკი ამ შემთხვევაში თბილი დარჩენილიყო და დღეს როდესაც თქვა იგივე ადგილებში სახლი შენდება უკვე ეს ანუ ამ ცოდნით აღარ შენდება და მოკლედ ამ რაღაც ისე მეხსიერების და ჩვენი მოკლე მეხსიერების და ამ ინფორმაციის წაშლის შესახებ მესაუბრა და ძალიან საინტერესო თემას შეეხე ჩვენი საუბრის დროს რომ როდესაც თბილისში გავდივართო და ხედავთ როგორი დაგეგმარება გვაქვს იქ ყოველთვის ყურადღებას უფრო ვაქცევთ პირად სივრცეებს და არ აღვქვათ გარე სივრცეს როგორც ასევე ჩვენს პირად სივრცესო და ამის შესახებ რომ გააგრძელოთ შეგიძლია ხო, თავისთავად რადგან მეხსიერებას ეხება ეს სპექტაკლი, რა თქმა უნდა მოიცავს ჩვენს რაღაც იდენტობასთან დამოკიდებულებასაც, ჩვენს ისტორიასთან დამოკიდებულებასაც. რაც ნუ ძალიან როგორ ვთქვა, რაღაც სასტიკი და დაუნდობელი მიმართება გვაქვს ისტორიის მიმართ, ისტორიასთან. თითქოს გარკვეული ამბები ჩვენ არც გადაგხვდენია და არ არსებულა ჩვენს ცნობიერებაში და ჩვენ ცხოვრებაში. რატო ხდება ეგ არ ვიცი, ალბათ ძირითადად პროპაგანდის გამო, რაღაც ნაციონალისტური იდეების პროპაგანდის გამო, რომ უფრო ძლიერები ვჩანდეთ ვიდრე ვართ, უფრო უკეთესები ვიდრე ვართ. აი, ეხაც თქვათ ამ კონტექსტში მოლდოვას რო ვეჯიბრებით, რომ ჩვენ უფრო ვიმსახურებდით ვიდრე ისინი. ხო და ეს ყველაფერი არის ამ ისტორიის უარყოფა პრინციპში, ხო, რაც უკვე ჩვენი იდენტობის ნაწილი გახდა თითქოს. ჩემთვის ეგ ძალიან გულდასაწყვეტია, იმიტომ რომ სინამდვილეში გაცილებით მეტი რამე გვაქვს იგივე ჩვენ ტრავმებშიც, ისეთი რისი გააზრებაც შეგვიძლია რომ მომავალში უკეთესად ვიცხოვროთ, ვიდრე თქვათ ამ ტრავმების დავიწყებით შეგვიძლია. ხო, ეგ დიდი პრობლემა მგონია. ამიტომ ამ სპექტაკლშიც ეგ არის, რომ როგორ გარდაიქმნება ტრავმა სიცარიელად, როგორ უარყოფს მეხსიერება ისტორიას, რომელიც ტრავმულია ან რაღაც სამარცხვინო ქცევაზე მიუთითებს. ამიტომ არის ეგ ხაზიც, რაც ვითარდება სულ რომ იწყება რაღაც კონკრეტული თემით და მე ეს თემა სულ იშლება, გარდაიქმნება და ბოლოს ამ თემისგან მუსიკალურ თემას გულისხმობ. არაფერი აღარ რჩება, ეგ ზუსტად მაგ მეხსიერების მაგ შრეებზეა, როგორ ივიწყებს კონკრეტული საზოგადოება ერთი თაობიდან მესამე მეოთხე თაობამდე რაღაც გარკვეულ მოვლენას. როგორ გარდაქმნის, ან საერთოდ როგორ უცვლის ფორმას, სხვანაირად წარმოადგენს. აი ქუჩებს რაც შეეხება, ეხლა შენ რაც ახსენე ქალაქთან დამოკიდებულებაში. მანდაც ეგ იგრძნობა ზუსტად, რომ ხო, აი თითქოს ეგ გარემო რაშიც ვცხოვრობთ, ჩვენ არ შეგვიქმნია
ამაში მონაწილეობა არ მიგვიღია, თითქოს ეგ ისტორიები არაფრით ჩვენთან დაკავშირებული არ არის, ის რაც ჩვენი სახლის მიღმა ხდება. ხო, გარკვეულწილად მესმის, რასთანაც არის დაკავშირებული რაღაც დაცული ტერიტორიის შექმნასავით არის, რომ სახლში ჩაიკეტო, მერე ლოჯია მოაშენო, კიდევ მოაშენო რაღაც ამ ფანჯარას, ახალი აივანი მიაშენო და ასე შემდეგ, თითქოს შენს რაღაც პატარა სართულზე შენთვის ცხოვრობ და იზრდება ეს შენი ჰაერში, შენი ტერიტორია. მაგრამ ნუ რეალურად საბოლოოდ ხო ეჯახებით ისე ამას, რომ ქუჩაში ერთმანეთს ხვდებით, ერთი და იგივე ტერიტორიაზე გადავადგილდებით და ეს ტერიტორია ჩვენი არ არის. უშუალოდ როდესაც ახსენე სწორედ ამ მეხსიერების დაშლაზე, რაც არის ერთ-ერთი თემა ჩაშლილი, რადგან ახლა Mutant Radio-ს ვაგონში ვყოფებით და მუსიკალური ღონისძიების მონაწილეები ვართ. შენს პროცესზე ისაუბრე, როდესაც მუსიკაც, როგორც მედიუმი, სპექტაკლში გამოიყენა, როგორც დაშლის საშუალება და სწორედ შენი კომპოზიციებით და სხვა არანჟირებული კომპოზიციებით აჩვენე ის სამუშაო პროცესი და ის თემა, რომელიც შემდეგ იშლება სპექტაკლის სახით. ხო, აქ ძირითადი თემა, რაც გამოვიყენე მუსიკალური თემა, იყო ჩაიკოვსკის დილის ლოცვა. ეგ ერთი მხრივ ჩემ ბავშვობასთანაც იყო დაკავშირებული და მეორე მხრივ მე მგონი ყველას ბავშვობასთანაც, ვინც მუსიკალურ სკოლაში სწავლობდა. იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ნაწარმოებია, რასაც ყველა ბავშვი უკრავს. და რაღაც ტანჯვასთანაც არის დაკავშირებული მაგის დაკვრა. მაგრამ ნუ სინამდვილეში თვითონ ნაწარმოები რაღაც დილის თითქოს რაღაც იმედიან დასაწყის ქმნის, აი ინტონაციურად სულ ესე ვითარდება. და ამ სპექტაკლში გამოვიყენეთ პირიქით, აი სპექტაკლი იწყება მაგ ნაწარმოების ორიგინალური ვერსიის შესრულებით და შემდეგ მთელი სპექტაკლის განმავლობაში ეს ნაწარმოები იშლება, აკლდება ბგერები, აკლდება ინტონაციურად იშლება, ნაწევრდება და საბოლოოდ აღარ ისმის უკვე, რასაც უკრავს, ვეღარ აკავშირებ იმ პირველ წყაროსთან, რასაც დასაწყისში უკრავდა ერთ-ერთი პერსონაჟი. რომელსაც მარო ჯოხაძე თამაშობს. ნუ არ არის პერსონაჟი, უფრო ხმები არიან, სამი ხმა არის ეს მსახიობები. ხო, აი მაგ ფორმით გამოვიყენე ჩაიკოვსკის ეგ ნაწარმოები. მაგის გარდა სპექტაკლში გამოყენებული არის სხვა ისეთი თემებიც, რაც არის მეხსიერებასთან დაკავშირებული. მაგალითად, იავნანა. ჯანელიძის ფილმიდან. და ისიც გარდაქმნილი. სანამ ამ თემაზე გადახვალ, მე მინდა ამ სწორედ მუსიკალურ სკოლას დავამატო, როდესაც შენ სპექტაკლი ვნახე და ეს გითხარი, და ვნახე ეს პერსონაჟი, რომელიც პიანინოს მასწავლებლის როლს თამაშობს, მეც რადგან რაღაც 4 წელი მუსიკას ვსწავლობდი პიანინოს მეშვეობით და მქონდა ეს გამოცდილება, რომ რაღაც სტანდარტულ მუსიკის მასწავლებლთან შეხება. შენი სპექტაკლის განმავლობაში ეს მასწავლებელი და ეს პერსონაჟი აღვქვი, რომ ჩემ მასწავლებლად და ჩემი ბიოგრაფიის პერსონაჟად და ზოგადად ეგრე არის, რომ როდესაც რაღაცას გამოცდი და სხვის გამოცდილებასაც გაიზარებ, ის უკვე შენი ბიოგრაფიის ნაწილიც ხდება. და ამ სპექტაკლის სრულობისას, როდესაც ამ ქალ პერსონაჟს ვაკვირდებოდი, მე მეგონა, რომ რაღაც ჩემი ბიოგრაფიიდან, როდესაც ძალიან პატარა ვიყავი და ეს 4 წელი მომიწია, რომ პიანინოზე დაკვრა მესწავლა, სწორედ ის მასწავლებელი გადმოიყვანა და ეგეც არის დიდი პრობლემა დღეს ალბათ საქართველოში, როდესაც ეს სკოლები, სადაც პატარა ასაკის ბავშვები მიდიან და ეს შეიძლება იყოს მათი პირველი შეხება მუსიკასთან, არის ძალიან სტრესული, არის კონტექსტის გარეშე ნაჩვენები, იგივე ჩაიკოვსკის თუ სხვა მნიშვნელოვანი კომპოზიტორების კომპოზიციები არის ნაჩვენები რაღაც შესასრულებელ საქმიანობად და არა მისი კონტექსტის გააზრებით. და ხო, ეს მომენტი არის მგონი დღემდე სამწუხაროდ. არის, მე კარგი მასწავლებლები მყავდა და გამიმართლა, ეგ ჩემი მასწავლებლის პროტოტიპი არ არის და რეალურად ესე ხელებში არავინ არ მირწყავდა დაკვრა ის დროს პირიქით. ცოტა მეტად ისეც ხდებოდა ხოლმე, რომ მე რაც მინდოდა იმას ვსწავლობდი და რაღაც პროგრამას არ მივყვებოდი.
ამიტომ მე გამოცდილება არ მქონია, რომ ცუდ მასწავლებელთან მემუშავა. გავიდა იმას ემუშავა ჩემთან. მაგრამ ხო, ეგ პრობლემა რა თქმა უნდა არსებობს, ისევე როგორც ყველგან და ეგეც ცოდნის ფენომენის გააზრებასთან გვაქვს მანდაც პრობლემა, როგორც ვთქვათ, ისტორიის ესე თავიდან მოცილება გვაქვს თითქოს თვისობრივად უკვე ჩამოყალიბებული. ცოდნის მიმართ დამოკიდებულებაც ეგეთია, რომ რაღაც ფუყე ნივთებია თითქოს ეს ცოდნა და თითქოს ცოდნა მარტო იმიტომ გჭირდება, რომ რაღაც პროგრამის ნაწილი იყო და რაღაც სტრუქტურის ეტაპები დააკმაყოფილო. და ხო, მუსიკალურ განათლებაშიც ძირითადად ეგრე ხდება. ეხლა არ ვიცი, შეიძლება რამე შეიცვალა, მაგრამ ხო, ზოგადად ეგრე იყო. ხო, მე ასეთი გამოცდილება მქონდა ჩემს გარშემოც, ჩემს კლასელებსაც ასეთი გამოცდილება მქონდა და დღეს, როდესაც ვთქვათ, ჩემი შვილი უკვე რაღაც სხვადასხვა სტუდიებში დამყავს, რო ვაკვირდები სიტუაციას, დიდად არ შეცვლა. ოღონდ იმის გათვალისწინებთ, რომ უფრო მეტი ვთქვათ, ალტერნატიული სივრცეები გაჩნდა და არ ვართ რაღაც ანუ არჩევანი უფრო მეტია, რაღაც ბევრ ადგილას მაინც იგივე ასეთი განათლების სისტემა, რომელიც დიდი ხანია არ შეცვლა. ახლა იავნანზე ვისაუბროთ, ეს კომპოზიცია როცა გაჟღერდა შენ სპექტაკლში, სანამ გაჟღერდებოდა, მეც ვფიქრობდი, რომ აი ახლა აუცილებლად სადღაც იქნება თქო და მართლაც ამ სპექტაკლში შენის გამოიყენე და ხო, ამაზე უკვე აპირებდი მოყოლას და მეც აღარ გაგაწყვეტინე. ხო, ეგ რაღაც ნახევრად ციტატასავით არის ეგ ნაწარმოებიც, რომელიც მე ძალიან მიყვარს თავისთავად. თუმცა აი ისე ჩაიკოვსკის უკვე დამახინჯებულ ვერსიასთან ერთად როცა ჟღერს, აი მაგ კონტექსტში არის გამოყენებული. თვითონ ეს სიმღერაც რამდენად არ იყო იმ დროინდელ კონტექსტთან კავშირში, როცა დაიწერა, ვთქვათ, ან უბრალოდ როცა ამ ფილმში აჟღერდა. თორე ეს ფილმი მე როგორც მახსოვს, გადაღებულია ომის დროს, აფხაზეთის ომის დროს. და არის აბსოლუტურად რაღაც ესთეტიზირებული თბილი ურთიერთობები წამოწეული. თითქოს აბსოლუტურ კონტრასტშია იმ გარემოსთან, რა გარემოშიც იყო გადაღებული. რაც ძალიან ნიშანდობლივი ქმედება არტისტების მხრიდან, იმიტომ რომ რაღაც რეალობიდან გაქცევის მცდელობა თითქოს ხო და მგონია რომ ეგ მიდგომა დღემდე არ შეცვლილა ხელოვნებაში სამწუხაროდ არც მუსიკაში. მაინც რაღაც გაქცევის მცდელობა დარჩა მუსიკაც, თეატრიც, ხელოვნების სხვა დარგებიც პრინციპში. მიუხედავად იმისა, რომ თანდათან ძლიერდება პოლიტიკური ხელოვნება, ასე ვთქვათ. ხო, ამიტომ მაგისი გამოყენება მაგ სცენაში, რომელსაც სტაბილურობა ქვია. რაღაც თან იუმორი არის მაგაში, თან ცოტა კრიტიკაც და ხო, ამიტომ მიყვარს ეგ სცენა, ხო, იმიტომ ძალიან მეცნება ეს ავეჯის საწმენდით ხელში რო ეძინებათ თან. ეს ესკეიპიზმი. წარსულის გაპრიალებასავით. ხო. ეს ესკეიპიზმი, რაზეც საუბრობ, რომ გარემოდან გაქცევა და ბევრი ხელოვანი იყენებს, ანუ ისე მუშაობს თავის ნამუშევრებზე, რომ თითქოს ეს გარემო უგუნოყოფს და შემდეგ შექმნას ისეთი ნამუშევარი, ან ისე იმუშაოს, რომ რაც თქვით, რომ გარემოდან იყოს დაცილებული. ხომ არ შეიძლება რომ თქვათ ერთ-ერთი ხერხი იყოს სწორედ გარემოზე პასუხისგაცემის, იმიტომ რომ მე ანუ ეს ძალიან საინტერესო საკითხია ჩემი აზრით, იმიტომ რომ მაგალითად დღევანდელ მოვლენებში ხო რაც ხდება და გარემოში რაც არის, რაღაც ერთ-ერთი შეხვედრის დროს ესეთი კითხვა გაჩნდა, რომ როდესაც რაღაც ივენთები იგეგმებოდა, ვსაუბრობ თებერვალში, იქ ორგანიზატორები ამბობდნენ, რამდენად ადეკვატურია, რომ ეხლა ვთქვათ ფართი მოვაწყოთ. და რაღაც დისკუსიების მერე, როცა ამ ფართის დაგეგმვის ის იყო, საღამო, საბოლოოდ ესეთი აზრი ჩამოყალიბდა, რომ პირიქით გართობა და ესეთი წვეულება თუ ფართი არ აქვს მნიშვნელობა, შეიძლება იყოს განაცხადი და პასუხი, რომ სიცოცხლეს გართობასაც ასე შემდეგ ანუ ყველა რაღაც სიამოვნებას ისევ გავაგრძელებ. და ამაზე ახლა გამახსენდა
ცოახმის წინ გავიცანი პატარა უკრაინელი გოგოს სკოლის სტუდენტი და 2 წელში უწევს უნივერსიტეტში ჩაბარება და მაგაზე რომ ველაპარაკებოდი რომ აი ახლა როდესაც უკვე რაღაც უფრო მეტი კარი გაიხსნა იმისთვის რომ თქვათ სხვადასხვა ქვეყნებში უკრაინელებს იღებენ თავიანთ საგანმანათლებლო პროგრამაში და რაღაც პროცენტულადაც ცდილობენ რომ შეავსონ უკრაინელი სტუდენტებით მაგალითად უნივერსიტეტები დავსვიკითხვა რომ სად უნდა და სწავლის გაგრძელება და მითხრა რომ მე ვაპირებდიო უკრაინაში ჩემი ქალაქის უნივერსიტეტში ჩაბარებას და დღემდე ესე მინდაო და ამ პატარა გოგოსგან ესეთი განაცხადიო ჩემთვის ძალიან ემოციური იმიტომ რომ ანუ არ ვიცი რამდენად თვითონ გააზრებული ქონდა იმიტომ რომ ძალიან 15 წლის 16 წლის გოგოზეა საუბარი მაგრამ იყო ძალიან მყარი გადაწყვეტილება რომ მე დაგეგმილი მქონდა ჩემს ქვეყანაში სწავლის გაგრძელება და ეს მინდა და ეგიო ჩემთვის ძალიან დიდი ძალის მომცემიც და ძალიან გასაკვირიც და ძალიან ზრდასრული პასუხიც. და როდესაც ანუ ესკეიპიზმზე და ხელოვნების კეთებაზე ვსაუბრობთ და როგორ შეიძლება რომ ჩვენი პასუხი გავცეთ მოვლენებს შეიძლება რომ სწორედ ისეთი კომპოზიციები ჭყალებში არაადეკვატური თუ ადეკვატური იმ გარემოსთან მიმართებაში ზუსტად ესეთი ალტერნატიული განაცხადი იყოს, რომ მე ცხოვრებას ვაგრძელებ. რა თქმა უნდა, და თან იმ მოტივაციით ხელოვნების კეთება, რომ რაღაც პოლიტიკურ მოვლენას პასუხი გასცე, ну რა თქმა უნდა, საინტერესოა, შეიძლება საინტერესო იყოს, მაგრამ თავისთავად შენი არსებობით მგონია, როცა არტისტი ხარ ისედაც ამ გარემოსთან დაკავშირებული და თუნდაც გარბოდე აქედან და მაგის გამო ქმნიდე რამე ნამუშევარს შეიძლება მაინც რომ გაცილებით უფრო ღირებული რამე შექმნა და ხო მართალია რომ უფრო მეტად უპასუხო ზუსტად გარემოს შენი გაქცევით ზოგჯერ ვიდრე იმით რომ გარკვეულწილად იმ სისტემას რომელიც ჩაგრავს არსებობის უფლება მისცეს ზუსტად იმით რომ ის გაძლევს შენ არსებობის უფლებას შენი პროტესტით ამ სისტემის ფარგლებში ხო ასე რომ ეგ ძალიან საკამათო საკითხია და მე არ მაქვს რაღაც ესეთ მორალისტური დამოკიდებულება ნამდვილად არ მაქვს არავის მიმართ ვინც თქვათ ნაკლებად პოლიტიკურად აქტიურია ან პასიურია და პირიქით ხო ანუ ყველას თავისი შეხედულება აქვს მაგ საკითხთან დაკავშირებით და ხელოვნების კეთებაში მგონია რომ მნიშვნელოვანი მაინც საკუთარი ხმის პოვნაა და როცა მაგ ხმას პოვლობ არ მგონია რომ შეუძლებელია უბრალოდ რომ დროს ვერ პასუხობდე ამის თქმა მინდა. ამაზე და შენ ამაზე შენ ვერ განსჯი ამას დროს პასუხობ თუ არა, ამაზე სხვებმა უნდა ილაპარაკონ პრინციპში, შენ ვერ. კი, თან რაღაც დროც უნდა გავიდეს გადააზრებისთვის და ნუ ასე შემდეგ. ამ ისტორიასთან ძალიან ვარ ჩამოვშორდეთ მუსიკას, ამ ამბებთან დაკავშირებით ძალიან მინდა რომ ის ამბავი გაიხსენო. როდესაც აბრას კითხულობდი აეროპორტის გზაზე მიმავალი და შემდეგ უკვე შემოვბრუნდეთ მუსიკის თემას. ხო, აი თავარი ინსპირაცია პრინციპში მაქედან დაიწყო. მეს მქონდა მეხსიერებაში ეს, რომ ბავშვობიდან ყოველ წელს როცა თელავში მივდიოდით ნათესავებთან, აეროპორტის ტრასაზე სულ ხედავდი ამ წარწერას, გვახსოვდეს აფხაზეთი. და იმდენად პატარა ვიყავი მაგ ამბებს ხომ მე არ მოსწრები ვარ რომ ვერ ხვდებოდი ეს სიტყვა თვითონ აფხაზეთი რა იყო. კითხვასაც არ ვსვამდი ძალიან დიდხანს და მე რომ ვიკითხე პასუხად მივიღე აი ლტოლვილები რო არიან, მაგრამ ლტოლვილებიც არ ვიცოდი. რას ნიშნავდა და ამიტომ ჩემთვის ეს გვახსოვდეს აფხაზეთი ყოველთვის დარჩა რაღაც ისეთის დამახსოვრების მოწოდებად, რაც არც მინახავს, არც გამომიცდია, არ ვიცი რა არის. თან ის საინტერესო რა რადგან პატარა ავი ვერასწრებდი წაკითხოს და თავიდან უბრალოდ კითხულობდი გახსოვდეს, მაგრამ ეს იყო მოწოდება იმისთვის რომ ხო რაღაც დაგემახსოვრებინა, მაგრამ რა უნდა დაგემახსოვრებინა არ იცოდი და ზუსტად ამასთან მიმართებაში, აი როდესაც მესაუბრებოდი რომ იგივე შენს ნამუშევარში გამოყენებული სხვა ნივთებით გაკეთებული ხმები და როდესაც ძველი რადიოს ხმა არის დადებული სხვადასხვა კომპოზიციებზე, იმიტომ რომ ნოსტალგიის და ასე შემდეგ მოგონება გაგახსენდეს, ის თქვი რომ ეგრეთ ძველი რადიოდან მოსვენილი მუსიკა არც მახსოვსო, მაგრამ ისეთ რაღაცაში
მაბრუნებსო რაც არ მინახავს, მაგრამ უნდა მახსოვდეს და ამასთან მიმართებაში იმ მუსიკაზე რო ისაუბრო და იმ მუსიკოსებზე, რომელიც ამ თემაზე მუშაობენ. ხო, ჩემთვის ძალიან დიდი ინსპირაცია იყო ამ სპექტაკლზე მუშაობის დროს Caretaker-ის ეს დემენცია ალბომი, რომელიც მთლიანად მაგაზე არის აწყობილი, აღებულია საკმაოდ ძველი მუსიკალური თემები და კიდევ უფრო მეტად ხელოვნურად არის დაძველებული. და მოსმენის დროს გიჩნდება ზუსტად გაუხსნელი ნოსტალგიის გრძნობა, რაც აი vaporwave მუსიკას უახასიათებს და ჩემთვის ძალიან საინტერესო ფენომენია თვითონ ეგ გრძნობა, რომ რას ნიშნავს, როცა ნოსტალგია გაქვს იმის მიმართ, რაშიც არც გიცხოვრია, არ ფიზიკურად შენ არ გიგრძნია, შეხება არ გქონია, ესე იგი რაღაც ისეთთან იწყებ კავშირის გაბმას, რაც ძალიან აბსტრაქტულია და ხელშეუხებელია. აი მსგავსი დეტალი არის ჩემთვის მაგალითად მამაჩემის წითელი ჟიგული, რომელიც დიდხანს გვყავდა და შიგნით ვიჯექი და ამ აფხაზეთის მეხსიერებაც მაგმანქანიდან არსებობს, მაგრამ აი დღეს უკვე ხო ეს მანქანა ფიზიკურად აღარც არსებობს, რაღაც ეტაპიდან გაქრა, ნუ შეცვალეს ეს მანქანა, მაგრამ ჩემ მეხსიერებაში მაინც ეს ბავშვობა რომ ახსენდება, ყოველთვის ეს წითელი მანქანა მახსენდება და რაღაც ისეთად გადაიქცა უკვე ეგ მეხსიერება, რაზეც შემიძლია რომ მთელი ჩემი პიროვნება დავაშენო, ასე ვთქვათ, აი გარკვეულ ნაწარმოებში შემიძლია რომ ამაზე ავაწყო მთელი სტრუქტურა. და აი ესეთ როგორ ავხსნა, ძალიან რთულია რომ ეგ გრძნობა ახსნა მაგ ნოსტალგიის განცდამ. ხო და მოკლედ რო არ გადაუხვიო კიდე ამ თემას, Caretaker-ი იყო მთავარი ინსპირაცია. და ის ჟღერადობრივადაც მგონია რომ არის რაღაც ნათესაური კავშირი ამ და შენ ასევე ახსენე ფილიპ გლასის ეწიოდი, რომელსაც საერთოდ იყენებდი. ხო, ფილიპ გლასიც ერთ-ერთი მთავარი ინსპირაცია ამ სპექტაკლისთვის, იმიტომ რომ აი ერთი მხრივ ამ აუხსნელი ნოსტალგიის გრძნობა შემოაქვს ამ დაძველებულ ჟღერადობებს და მეორე მხრივ უკვე როცა ფინალისკენ მიდის სპექტაკლი შემოდის აი ეს განმეორებადი სტრუქტურები, რაც ფილიპ გლასს ახასიათებს, სულ რო ძენივით მეორდება ერთი და იგივე და ამაში შენში ვითარდება თითქოს თემა და არა თვითონ მუსიკაში. და ეგ გამოვიყენე ფინალის მუსიკაში, რასაც შევძლებთ დღეს რომ მოვისმინოთ. საუბრობთ თემებზე, რომელიც შენ სპექტაკლში აქტუალური, მაგრამ მეორე მომენტია, როგორ ის საშუალებები, რომლითაც ამ თემამდე მივდივართ. და შენი სპექტაკლი სანახავდი ძალიან ინტენსიური, იმიტომ რომ ეს მუსიკალური დადგმა გაკეთებული გაქვს სხვადასხვა საშუალებებით. იქ ხმას გამოსცემს სხვადასხვა ნივთები, მსახიობები, რომელსაც თან კიდევ ზევიდან შენი მუსიკა ცოცხალი შესრულებით ადევს და პროექცია, რომლიდანაც ასევე გამოდის ხმა. ამ საშუალებებზე რომ ისაუბრო და შენთვის რა დატვირთვა აქვს ამ სხვადასხვა კატეგორიის ხმების, ასე ვთქვათ. ყველა ხმას ჩემთვის მეხსიერების დატვირთვა აქვს. მაგიტომ არის ესე ბევრი შრიდან გამოცემული ხმა გამოყენებული მაგ სპექტაკლში. აი, ჩემთვის იმასაც მნიშვნელობა აქვს მან, რომ რაღაც გარკვეული ხმები მაგალითად ჯერ არსებობდა ცოცხლად, მე ეს ცოცხალი ხმა ჩავწერე, ეს ჩაწერილი ხმა კიდე რაღაცით ჩავწერე და მე ვიდეოთი ჩავწერე და მე ის გამოვიყენე სპექტაკლში. ან იმდენი მეხსიერების შრე გამოიარა ამ ხმებმა, რომ აქამდე მოსული საერთოდ სხვა ჟღერადობით მოვიდა. აი ეს ხმის ისტორიები ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ მაგ სპექტაკლში ზუსტად ეგ არის გამოყენებული, მაგალითად ფორტეპიანოზე ცოცხლად უკრავს ეს მსახიობი მთლიანად, ხო, ამ ჩაიკოვსკის ნაწარმოებს, მაგრამ იქვე ეს ცოცხალი ხმა გარდაიქმნება სხვადასხვანაირ ჟღერადობებად და სხვადასხვა სპიკერიდან ისმენს ამას მაყურებელი. თუ მსმენელი, ამ შემთხვევაში უკვე მაყურებელია თუ უფრო მსმენელია, ეგ არ ვიცი. თვითონ მსახიობებზეც ახსენე, რომ ეს ამ სპექტაკლს წინ უძღვის ესეთი პერსონაჟები, რომლებიც ერთის მხრივ განასახიერებს აწმყოს, წარსულს და მომავალს და მათი ხმებიც გაქვს შერჩეული შესაბამისად. თვითონ ამ სამუშაო პროცესზეც რომ ისაუბრო და თვითონ
მათი ხმებით რომ აღწერო რა მომენტში ეკუთვნის ერთი მეორეს. ხო, შევეცდები. ხო, დასაწყისში ძალიან პრიმიტიულად გამოიყურებოდა იდეა და პრინციპში ვფიქრობ, რომ ეგ კარგია, იმიტომ რომ საწყისში როცა რაღაც კონკრეტული წარმოდგენილი გაქვს, მე მარტივია რომ ეს კონკრეტული პრიმიტიული იდეა დაშალო და უფრო საინტერესოც გახადო. და იყო ეგ, რომ წარსული აწმყო და მომავალია. წარსული იყო ზუსტად ამ ჩაიკოვსკის მუსიკალური თემით, მარო ჯოხაძე, რასაც უკრავდა და ასაკით ყველაზე დიდია ამ სპექტაკლში. თამარა ჩუმაშვილი იყო აწმყო, ოღონდ აი აწმყოს ეგეთი გააზრება გქონდა აქ, რომ რაღაც ისეთია, რაც სულ გაჩხერილია და არასდროს ვერსად ვერ მიდის. და მისი მთავარი ნიშანი უნდა ყოფილიყო ეს კუბოდან ამოსვლის ინსტრუქტაჟი, რაც მე ვიდეოშია, ვიდეოთია გამოყენებული. კი. ხო, ეგ პრინციპში ერთ-ერთი მთავარი საწყისი იყო, რის გამოც დავიწყეთ მუშაობა, მე მახსოვს ამ სცენაზე მთელი, ანუ ეს თემატია რა აუდიტორიას არც ისედით გაგვეცინა, გვეტირა, თუ რა გვექნა, იმიტომ რომ ვისაც არ გაქვს განახი, ერთ-ერთ სცენაში ხდება ეს, რომ თუ გავიჭედებით კუბოში, რას ვაკეთებ? თუ ცოცხლად დაგმარხეს. კი, და იყო ვიდეო ინსტრუქცია წარმოდგენილი, რომელსაც შემდეგ სახიობიც ანსახიერებდა და იყო თან ძალიან ძიმე, მაგრამ თან ისე გაკეთებული, რომ სიცილის მომგვრელიც იყო აუდიტორიისთვის. ხო, ჩვენ გვინდა რომ გაცინებოდათ მაგაზე ადამიანებს, იმიტომ რომ მე მგონი ერთადერთი რაც სიკვდილის წინააღმდეგ შეგიძლია რომ გააკეთო, ეგ არის რომ გაგეცინოს უბრალოდ მაგაზე, რომ შეიძლება ოდესმე მოკვდა. კი, მოკვდა კი, შეიძლება ცოცხლადაც რომ დაგმარხონ, ეგეც იყოს სასაცილო. ყველაფერი შეიძლება რომ იყოს მოკლედ სასაცილო ამის თქმა უნდა. ხო და რას ვლაპარაკობდი? სახეობების ხმებზე და მათ განაწილებაზე. ხო და აი და მომავლის ხმა უნდა ყოფილიყო გვანცა ენუქიძე, რომელიც სულ ლაპარაკობს რადიო მიკროფონით და რაღაც მოძველებულ რადიოში ისმის მისი ხმა. ესეც გავაკეთეთ იმიტომ, რომ მომავალი ხო პრინციპში ნოსტალგიაა, ხო? ისეთი რაღაცის ნოსტალგია, რაც არ გამოგიცდია, წარმოგიდგენია მომავალში რაღაც იდეალური ხატები. და აი ამით დავიწყეთ მუშაობა. მე ეს ყველაფერი გადანაწილდა სულ ხმებში, აი მაროს შემთხვევაში გარდა მუსიკალური თემისა, მისი ხმაც და ტემბრი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თავისთავად მაგასაც დიდი ისტორია აქვს. ჯერ იმიტომ რომ მუსიკალური თეატრის მსახიობია და ამდენად მისი ხმა ესე წლების განმავლობაში როგორ გარდაიქმნება, ეს თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია მსახიობის ცხოვრებაში. ამიტომ მაგის გამოყენება ძალიან საინტერესო იყო თვითონ როგორ რა ქვია range. რაში მოაქცევდა თავის ხმას. ხო, და აი გვანცას და თამარას შემთხვევაშიც ეგ იყო წამყვანი და ტექსტის დანაწევრება იყო კიდე ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ტექსტი გვექცია როგორც მუსიკალური მასალა. კი, და იმასაც ახსენებ, რომ რამდენიმე კომპოზიცია, იმიტომ გაქვს აღებული, რომ მათში ჩვენთვის ტექსტია მნიშვნელოვანი. James Blake's Life is not the same. ცოტა ხნის წინ როგორც კი გამოვიდა, ეგრევე მოусმინეთ მე და გვანცამ, იმიტომ რომ James Blake ორივეს ძალიან გვიყვარს და გადაწყვეტეთ რომ გამოგვეყენებინა, იმიტომ რომ ძალიან მარტივად უცებ დაუკავშირდა იმას, რისი გაკეთებაც გვინდოდა. და ქავერი გააკეთა მე გვანცამ. და მგონია რომ საკმაოდ საინტერესო გამოვიდა. და პლუს ეგეც ამ საბჭოთა კავშირის დროინდელ ველომბრბოლელების სცენის პარალელურად, სადაც ეს ძალიან ცნობილი ორი წყვილი იყო, ქართველი და რუსი, ახლა ცოტა ისე ჟღერს ეს ყველაფერი, მაგრამ რომლებიც სულ ერთად ვარჯიშობდნენ და კონკურსებით რა ქვია, შეჯიბრებზე სულ ერთად გამოდიოდნენ და მაგათი ვიდეოა და ძალიან ამაღელვებელია, როგორ ლაპარაკობენ ერთმანეთზე. თან ძალიან ლამაზები არიან. ზუსტად მაგით, რომ რაღაც ამაღელვებელია მათ შორის ეს ურთიერთობა, რაღაც თან შეჯიბრია და თან ერთმანეთს ძალიან დიდ პატივს სცემენ. და მაგის ფონზე გავაკეთეთ ეს სიმღერა, თითქოს ეს გვანცაც, რომელიც სულ ველოსიპედით დადის მთელი სპექტაკლი, თითქოს ამ რაღაც წარსულს უმღერის, რომელთანაც კავშირი ვერასდროს ვეღარ ექნება და რადგან სიცოცხლე აღარა ისეთი, როგორიც იყო. ესეთი რაღაც გაქვს ზუსტად ხმებთან დაკავშირებით ნახსენები, რომ როდესაც გადააწყდი ASMR ვიდეოებს, შენს დამოკიდებულებაზე მიყვებოდი, რომ ვიღაცისთვის შეიძლება
ის შეგზემა რომ ეს ASMR ძალიან სასიამოვნოა და უბრალოდ background sound და ჩართვა რაღაცა შეიძლება ძალიან გამაღიზიანებელი. და თვითონ ამ მომენტსაც აქვს იქონია გავლენა შემდეგ შენი სპექტაკლისთვის. კი და მარტო ამ სპექტაკლზე არა, პრინციპში აი ბოლო პერიოდში ASMR ტექნიკამ ჩემზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა თეატრთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რაღაც მომენტში თვითონ თეატრი არის ASMR ხელოვნება, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ იმდენად ინტიმურია ეს კავშირი მაყურებელს და მსახიობებს შორის, რომლებიც შენთან ძალიან ახლოს არიან, განსაკუთრებით დღეს, როცა ძირითადად მოშლილია ხო ეს ზღვარი მსახიობსა და მაყურებელს შორის. ამ ტიპის თეატრს გულისხმობ და არა დისტანცირებულს. ამიტომ მგონია რომ თეატრში განსაკუთრებით საინტერესოა მაგ ტიპის საუნდის გამოყენება და მაყურებელთან ეგრე ახლოს მისვლა. მაგის გარდა აი პანდემიის დროს, როცა ყველაფერი დაიხურა და თეატრი განსაკუთრებით დაიხურა, ვეძებდით გზებს, როგორ შეიძლებოდა რომ მაყურებელთან რაც შეიძლება ახლოს მისულიყავით, ხო? იმიტომ რომ სივრცე აღარ გქონდა ამისთვის. და იანუშკა ჩხეიძესთან ერთად ანლავზე როცა მუშაობდი, ანლავ იქნება ან მემორის შემდეგი ნაწილი, ამ ტრილოგია უნდა გამოვიდეს საბოლოოდ. ხო და აი ანლავზე როცა მუშაობდით, იქ გამოვიყენეთ ზუსტად ეგ ტექნიკა და გავაკეთეთ აუდიო სპექტაკლი. სადაც ხმა იყო სულ მხოლოდ წამყვანი და მაყურებელს არ შეეძლო სპექტაკლის დანახვა, ესე ფიზიკურად, ანუ ჩვენ არ ვთავაზობდით ფიზიკურ რეალობას, მაგრამ ვთავაზობდით ხმას, რომელსაც მასში წარმოსახვა უნდა გაიღვიძებინა. ანუ შეიძლება რომ ისე ირნო და ისე უსმინო ამ სპექტაკლს და წარმოიდგინო ყველაფერი რაც ხდება, შეიძლება დაჯდე და რაც მინდა ეს გააკეთო. თლიანად შენს ხელშია და ეგ ჩემთვის ძალიან საინტერესოა. და თავისთავად აი ფიზიკურად მოარსებე თეატრში მაგის დანაკლისი ყოველთვის გაქვს, რომ მაყურებელი აუცილებლად სადღაც უნდა წაიყვანო, ხო? ან უნდა იჯდეს და ისე უყუროს სტატიკურად, ან იდგეს, ან რავი, 1000 რამე შეიძლება რომ მოიფიქრო. სად იქნება მაყურებელი, რომელიც წერტილიდან დაინახავს სპექტაკლს, უშუალოდ შიგნით სპექტაკლის თანამონაწილე იქნება თუ არა და ასე შემდეგ. მაგრამ აი ეს ამხელა თავისუფლებას რო აძლევ ადამიანებს, რომ უბრალოდ რაღაც ნიშნები მისცე, რას უსმენს და მას შეუძლია წარმოიდგინოს, ეს მგონია რომ ძალიან ესე ღირებული გამოცდილებაა. მე ძალიან მსიამოვნებს ყოველ შემთხვევაში მოსმენა და წარმოდგენა. მე მაგ ტიპის მაყურებელი ვარ. კი, თან ეხა მახსენდება ეს ფრაზა, რა ერთ-ერთი ხელოვნების კრიტიკოსი წერს, ერთ-ერთი ხელოვნების კრიტიკოსი წერს, რომ ხელოვნება არის ადამიანების ტევადობა ფანტაზიის მიმართ. ანუ ნამუშევრები რაც იქნება იმის გამომხატველია თუ ანუ რამხელა ტევადობა გვაქვს ჩვენ თვითონ ფანტაზიის მიმართ. და ხშირად ეს შეგრძნება და ეს უნარი, რომ უფრო მეტი ვიფანტაზიორო და არის უგუნოყოფილი და ძალიან მნიშვნელოვანი. და ამ შემთხვევაში, როდესაც ვსაუბრობთ აუდიო სპექტაკლზე, სადაც არ არის რეჟისორის მიერ წარმოდგენილი თუ პირდაპირ მაგალითად მაგიდა არის მაგიდა და ასე შემდეგ და შეგვიძლია რომ სხვადასხვა სხეულებად და ფიზიკურ ნივთებად წარმოიდგინოს ყველაფერი შესაძლოა უკვე ახალი მაყურებლის დაბადებისკენაც ან რაღაც პრეცედენტი იყოს რომ ახალი მაყურებლის დაბადოს არა? კი, შეიძლება. ჩვენ ზუსტად მაგ უტოპიით ვიყავით ესე განწყობილები, რომ ამას ბევრი ადამიანს ეს ჭირდება. ხო, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ მოგწონს მაგის კეთება, კი. ხო, ალბათ შეიძლება რომ მაგან რაღაც ახალი ტიპის მაყურებელი გააჩინოს, მაყურებელი, რომელსაც სანახავი მოვლენა ნაკლებად ჭირდება და ურჩევნია რომ რაღაც წარმოიდგინოს. მე მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია სხვათა შორის, იმიტომ რომ სამოხმარებლო კულტურა იმდენად თეატრსაც ისე, რა თქმა უნდა, მოიცავს, ხო? და როცა უნდა ქნა მაინც სამოხმარებლო იქნება ყოველთვის თეატრი, მაგრამ თავისთავად ეგ სანახაობის შექმნის ელემენტს თუ მოაცილებ და წარმოსახვაში გადაიტანა ამ სანახაობას. რაღაც ალტერნატიული გზა იმ სიამოვნების აღმოჩენისკენ, თავიდან აღმოჩენისკენ, რაც თეატრს პრინციპში დაეკარგა, იმიტომ რომ რა არის თეატრში, ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ცოცხალი გამოცდილება მიიღო, ხო? და როცა ჩვენ ხედავთ მხოლოდ რაღაც სერიალ სანახაობას, რომელიც კი ბატონო სიამოვნებს ვერთობით, მაგრამ ძირითადად ეს არ ქმნის რაღაც თანადროული გაზიარების აქტს.
და ეგ არა და ეგ აქტი ძალიან ფასეულია თეატრში. კი, თან როდესაც იგი ამ ნოსტალგიის შეგრძნებას თუ უკვე სხვანაირი მსმენელის თუ მაყურებლის დაბადებაზე ვსაუბრობთ, თვითონ მაგალითად დღეს YouTube-ზე ჩდება ესეთი პლეილისტები, როდესაც ჩვენი საყვარელი კომპოზიციები არის კიდევ ერთხელ გადაწერილი, ოღონდ იმ კუთხით, რომ მაგალითად რაღაც კომპოზიცია, რომელიც ძალიან გვყვარს და იმ გარემოში, რომ შეყვარებულს ვეცეკვებით კაფეში და ამის ხმას ისმენ, როდესაც შეიძლება ეს რაღაც საერთოდ არ მოხდეს. ჩაში წვიმს და შენ საწოლში წევ ხარ და უსმენ ამ მელოდიას. და თან ეს შეიძლება შენ პირად ცხოვრებაში ამ კომპოზიციით არ მომხდარა, მაგრამ იმდენად ნამდვილად ამ შეგრძნებებს აღძრავს, რომ ძალიან საინტერესოა ეს ფენომენი დღეს. და ალბათ ძალიან კარგი მასალა შემდეგ კრიტიკოსებისთვის, რომ ამასაც გაესვეს ხაზი. კი, ძალიან საინტერესო მასალაა, იმიტომ რომ ჩვენ რა დროშიც ვართ, პრინციპში უკვე დიდი ხანია, სულ წარმოსახვითი ისტორიის შექმნის მცდელობაა, ხო? და ციფრული კულტურა თუ როგორ ვთქვა, ხო, შეიძლება როგორ ვთქვა, რაც უფრო ვითარდება, მით უფრო გადავდივართ მაგაში, ყველაფერი წარმოსახვითი გახდება და ნაკლებად ხელშესახები. რაც პირადად ჩემთვის ძალიან ამაღელვებელია და საინტერესოა და რაც იმედს მაძლევს პრინციპში მომავალთან დაკავშირებით, ზუსტად ეგ არის ხოლმე. სხეულის მიმართ დამოკიდებულების შეცვლა, ხო და ნაკლებად ფიზიკური არსებობა ვიდრე ახლა გვაქვს. იმიტომ თავარი დრამა თუ რაღაც ტკივილი ადამიანისთვის ფიზიკური არსებობაა, ხო და სხეული. მე როდესაც დავინტერესდი იმაზე, რომ თავდაპირველად რომ ინტერვიუ გაგვიკეთებინა, იყო იმიტომ რომ ცასთვის რაღაც აღინიშნებოდა საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და ცა ეძებდა ვინმეს, ვინც მომზადებდა სტატიას და დადებდა ამ დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით და მომზადდა სელექცია, სადაც წარმოდგენილი მქონდა სწორედ 1921-დან 1923-4 წლებამდე მუსიკა და ამ სელექციაში მოკლედ გავარციანე ეს მუსიკა და ჩემი პატარა რისერჩის დროს აღმოაჩინა, რომ ეს მუსიკალური მემკვიდრეობა ძალიან კარგად შემოინახა თეატრმა და ბევრი ცნობილი კომპოზიცია, ну მაგალითად ჯანაია რა ავიღოთ და კიდე სხვა ესეთი ცნობილი პოპულარული კომპოზიციები სწორედ შემოინახა ესე კარგად, იმიტომ რომ გაჟღერებული იყო თეატრში. მერე თეატრიდან კინოში და ასე შემდეგ და დღესაც მაგალითად არქივის ფონდი აქტიურად მუშაობს ძველი კინოჩანაწერების თავიდან ჩაწერაზე, სადაც სხვადასხვა მუსიკოსებს იწვევენ და უკვე თანამედროვე არანჟირებით დებენ, ანახლებენ ამ კინოს და მოკლედ ასეთ პროცესში ვიმყოფებით. შენ შემთხვევაში, როდესაც როგორც რეჟისორი მუშაობ ნამუშევარზე, გაქვს კონკრეტული იდეა გააკეთო მუსიკალური სპექტაკლი, გამოიყენო ხმა და ასე შემდეგ, ვინ არის, ვისაც როგორც მოწინავეს ეყრდნობი და რა პროცესებია დღეს, ანუ კოლეგები და წარსული კოლეგები და ასე შემდეგ ამაზე რომ ვისაუბროთ. წარსულში ვის გამოცდილებას ვეყრდნობი, ვერავის გამოცდილებასაც ვერ ვეყრდნობი. სამწუხაროდ ქართულ თეატრზე თუ ვილაპარაკებთ და პრინციპში ვერავის, იმიტომ რომ ერთი მხრივ, იმიტომ რომ თეატრი ეგეთი რამეა, რომ არსებობს ფიზიკურად მერე კვდება, იმიტომ რომ ითამაშებ და სპექტაკლი აღარ არსებობს მერე, ხო? თუ არ ჩაიწერე და არ გადაიღე. მაგის გარდა ჩვენ არ გვაქვს ესე თეატრი, კი ხშირად ვამბობთ, რომ ჩვენ თეატრი რაღაც ძალიან ესეთი განსაკუთრებულია და თავის დამახასიათებელი ნიშნები აქვს. და კი აქვს რაღაც ნიშნები, რა თქმა უნდა და იყოს შესაძლებლობა აი ახმეტელის პერიოდში, რომ ქონოდა უფრო მკვეთრი დამახასიათებელი ეროვნული იდენტობა თეატრსაც. მაგრამ ეს ვერ მოხდა სამწუხაროდ და მე რაც განვითარდა ის ძირითადად ვერ ვიტყოდი, რომ მარტო საქართველოს თეატრისთვის დამახასიათებელი ნიშნებით განვითარდა. სულ იყო ან ევროპულ კულტურასთან მიბმული, ან რუსულთან. ამიტომ ვერ ვიტყვი, რომ ვინმეს გამოცდილებას ვეყრდნობი, ვთქვათ, თეატრის ისტორიიდან. გამიხარდებოდა, რომ სანდრო ახმეტელის მემკვიდრეობას ვეყრდნობოდე, იმიტომ რომ რის განვითარებასაც ცდილობდა ამ გადასახედიდან რომ ვუყურებ, ძალიან საინტერესო
იყო და ალბათ რომ მიიღწია ამისთვის და არ დაეხვრიტათ. დღეს შეიძლება რომ უფრო საინტერესო ეტაპზე ყოფილიყავით ყველა, საინტერესო განვითარების სხვა ეტაპზე ყოველ შემთხვევაში და ეს ნაციონალური იდეების ძიების პერიოდი დამთავრებული იქნებოდა უკვე. იმიტომ რომ მგონია დღეს უკვე სამყაროში ნაციონალური თეატრის იდეა და ზოგადად ნაციონალური ხელოვნება საერთოდ რას ნიშნავს, როგორ უნდა განმარტოთ, უკვე აღარც ვიცი და არც მგონია ადეკვატური რომ ეგ ეძებო, იმიტომ რომ ვეღარ იპოვი უბრალოდ. ხო, ამიტომ ვერავის ვერ ვეყრდნობი, ამის თქმა მინდა, მაგრამ აი ჩემი კოლეგები დღეს ჩემი თანამედროვეები ვინც არიან და მე ვის თანამედროვეც ვარ, უფრო სწორად, მგონია რომ ბოლო წლებში მუსიკის მიმართ ინტერესი გაიზარდა თეატრში და ძალიან ხშირად იწერება სპექტაკლებისთვის მუსიკა სპეციალურად და ჩემი თაობის რეჟისორები დაიცოდა უფრო დიდები, ცდილობენ რომ თანამედროვე კომპოზიტორებთან ყოველთვის თანამშრომლონ. და ეგ ძალიან კარგია, იმიტომ რომ თეატრი მართლა არის ეგეთი ორგანიზმი, რასაც შეუძლია რომ ხელოვნების სხვა დარგებს მოუყაროს ერთი მხრივ თავი, უკვე რაც განვითარებულია და რაც ნაკლებად არის განვითარებული, ისიც შეიძლება რომ განავითარო. ამასთან დაკავშირებით დღეს ბევრი რაღაცის კეთება კულტურის სფეროში გვიწევს ენთუზიაზმით და სხვა როლის შეთავსებით. როდესაც მე მაგალითად ნამუშევრზე ვმუშაობ, სხვას ვაკეთებ, არიან ის ერთეული ადამიანები, ვისაც ვეყრდნობი, მაგრამ როგორც ესეც ცალკეული პრაქტიკა, რომ შეეძლოს რამდენიმე ადამიანს, რომელიც კარგ გუნდს შექმნიდა, ამის ფუფუნება არ გვაქვს დღეს. სხვა მიზეზების გამო და როგორც შენ თქვი, ერთ ადამიანს უწევს ბევრი რაღაცის კეთება. ამ შემთხვევაში რა ხდება, როდესაც ხარ რეჟისორი, გაქვს გეგმა, იდეა, რომ განახორციელო მუსიკალური პროექტი და გარემოში არიან ერთეული ადამიანები, ვინც ამას ხელს მოკიდებენ, გააკეთებენ გუნდურად და ხარისხიანად მაგალითად. როგორ იწყება ეს სამუშაო პროცესი და ვთქვათ, ვინც შეიძლება ამ ჩანაწერს უსმენდეს და თვითონვე ჰქონდეს იდეა რაღაცების განხორციელების, მაგრამ არ იცოდეს საიდან დაიწყოს და როგორ გააცნობდი პროცესს. რადგან ვეხებით სხვა დარგს, ანუ თეატრი რადგან აერთიანებს მუსიკასაც, სცენოგრაფიასაც, ტანსაცმელსაც და ასე შემდეგ. ხო, ყველაფერს აერთიანებს. ამიტომ ასმაგათ უფრო რთულია, ვიდრე სხვა რთულს გულისხმობ აი ფინანსური თვალსაზრისით, მაგალითად, გაცილებით მეტი რესურსი ჭირდება იმას, რომ საუნდის თვალსაზრისით, ვიზუალურად, შემსრულებლებით სპექტაკლი იყოს გამართული მინიმუმ, ამას გაცილებით დიდი ფინანსური რესურსი ჭირდება, ვიდრე ხელოვნების სხვა დარგს, ხო? ჩვენ ამიტომ ყველას გვაქვს მე გაცილებით მეტი პრეტენზია თეატრთანაც, რომ ხშირად მივდივართ და გვხვდება მხოლოდ ერთი ელემენტი ამ ყველაფრიდან. აი თქვათ, მარტო მსახიობები თამაშობენ კარგად, მაგრამ არ არის სცენოგრაფია საინტერესო. ან სცენოგრაფია საინტერესო და მუსიკა არ არის, ან მუსიკა არის, მაგრამ ცუდად ისმის. და ასე შემდეგ, აი ეს ტექნიკური საჭიროებები და აღჭურვილობა თეატრებში ძალიან სუსტადაა. ხო, თეატრებში ძალიან სუსტადაა ეს ტექნიკური აღჭურვილობა და ეგ ძალიან დიდ პრობლემას უქმნის განვითარებას საერთოდ, იმიტომ რომ რა მიმართულებითაც შეიძლება რომ მაგალითად სცენოგრაფია განვითარდეს, ეს ამ პირობებში შეუძლებელია რა. და გამოსავალს სად ხედავ რა ამ ყველაფერთან მიმართებაში? გამოსავალს მithumetes, როდესაც შენ თვითონ ხარ ღია სივრცის თანადამფუძნებელი და ყველაფერი გაქვთ თქვენი გაშენებული. გამოსავალს ერთი მხრივ ხედავ დაფინანსებაში, მაგრამ მეორე მხრივ მხოლოდ ეს არ არის რა თქმა უნდა პრობლემის მომგვარებელი. აი ჩვენ შემთხვევაში ჩვენ არ გვაქვს სახელმწიფო დაფინანსება, კი არა, საერთოდ არანაირი დაფინანსება არ გქონდა ხოლმე, მაგრამ ეხა უკვე როცა რაღაც დოზით გვაქვს, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ინტერესდებოდეს არტისტი იმით, რომ გაარღვიოს ის ტექნიკური შესაძლებლობები, რაც აქვს. იმიტომ რომ თუ ამას არ გადაწყვეტ ერთ დღესაც, რომ გინდა რომ სპექტაკლში გქონდეს გამართული საუნდი, არ გექნება არასდროს, იმიტომ რომ არც იმას შეეცდები, რომ შესაბამისი ტექნიკა მოიციო, მაგალითად, ან ითხოვო, ან რაღაც ეტაპზე იყიდო კომპანიისთვის. ანუ პრინციპში ესე პრინციპში სურვილი არის პირველ რიგში საჭირო, იმიტომ რომ დღესდღეობით პრინციპში
ტექნოლოგიურად გამართული თეატრის შექმნის სურვილს დიდად ვერ ხედავ ვერც ახალგაზრდებში, ვერც ასაკოვანებში რა, ვიც უკვე თქვათ ესე აქტიურად მუშაობს ისედაც თეატრში, ამას გულისხმობ. ხო, და ამით ეგ პრობლემა მგონია, მაგრამ მეორე მხრივ მესმის ეგეც, იმიტომ რომ თავისთავად ქვეყანა არ არის მისული იმ ტექნოლოგიურ განვითარებამდე, რომ შენ უკვე წარმოსახვაში, როცა თქვათ სპექტაკლზე ფიქრობ, წარმოსახვაშივე ითვალისწინებ და როგორ ისმის ხმა, რა წყაროებიდან გადაიცემა მსახიობის ხმა, ვიზუალურად სად არის როგორი უნდა იყოს განათება. განათება სერიოზული პრობლემაა თეატრში. მარტო იმიტომ კი არა, რომ მუზეუმებში და სხვა ინსტიტუციებში. ხო, თეატრის შემთხვევაში მარტო იმიტომ არა, რომ აპარატურა არ აქვს. განათება არის ხშირად თეატრში, მაგრამ ამას ვერ იყენებენ. იმიტომ რომ ვიზუალური ენის აღქმაც არ არის განვითარებული, არ არის სწორი სიტყვა რა თქმა, მაგრამ ვიზუალური ენა არ არის იმ ეტაპზე, რომ ამის გამოყენების სურვილი ჩნდებოდეს თავად არტისტში, ამის თქმა მინდა. შესაბამისად არის საუნდშიც, მაგალითად ხშირად უკვირთ ხოლმე, როცა მჭირდება რომ ხმა სივრცული იყოს თეატრში და სულ ორი სპიკერი დგას, ვერ იქნება ხო იქ ხმა, იქნება ბრტყელი და ან სპიკერები რო ბზუის, მაგალითად ეს თეატრის ხშირად თეატრებში არის ნორმალური მოვლენა და რომ ამბობ რომ ბზუის, შეიძლება გითხრან რომ არ ბზუის, მაგრამ ხო, იმიტომ რომ ეს არ არის რა პრაქტიკაში დანერგილი და არ არის ხმა და მუსიკა ისეთივე მნიშვნელოვანი, როგორიც ვთქვათ მსახიობის არსებობა სცენაზე. მე მგონია რომ ყველა ელემენტი არის აბსოლუტურად თანაბრად მნიშვნელოვანი. იმიჯებიც, მსახიობიც, მუსიკაც, ხმაც, ყველაფერი. და ის სურვილი, რაზეც საუბრობ, იქიდანაც გამომდინარეობს, რომ ესეთი გარემო რო არის და ვიცით რა გარემოშიც ვარ და რასთანაც გვიწევს შეხება, სურვილი რომ ამას არ შევეგუოთ და როდესაც რაღაც სტანდარტის დამყარება გვინდა, რაც შესაძლებელი უნდა იყოს, იმიტომ რომ მე მომავალში კიდევ უფრო მაღალი სტანდარტი იყოს, ამ გარემოს არ უნდა შევეგუოთ და არ უნდა ვიფიქროთ, რომ არა უშავს მაინც ესე ხდება. და უნდა პირიქით არ შევეგუოთ და ჩვენი სურვილები ზუსტად ისე განვახორციელოთ, როგორც იმ მომენტში მაქსიმალურად შეიძლება. ხო, ეხლა ცოტა ის იქნება უხერხული, რომ ესე მოვუწოდო, რომ ხალხო არ შევეგუოთ ამას და იბრძოლეთ, რომ ესეთ ხელოვნებას ბრძოლისკენ არა, უბრალოდ როგორც ახალგაზრდა მომუშავე კულტურის სფეროში რაღაცნაირად რომ მოვძებნოთ ყველა უკეთესი. და მიუხედავად მაგისა, რომ ეს უხერხული იქნება, მაინც ამას ვიტყოდ, იმიტომ რომ ეხლა ჩემგან შეიძლება უხერხულად ჟღერდეს ეგ, იმიტომ რომ საკუთარი სივრცე შეიძლება მაქვს და ჩემთვის რომ მარტივია ამაზე ლაპარაკი. მაგრამ სივრცეც როცა არ გაქვს, გაქვს შენი არტისტული ამბიცია, ხო? რა მაგიტო ხარ არტისტი, რომ რაღაც ცის გაკეთება გინდა, რაღაც ისეთის გაკეთება გინდა, რაც შეიძლება აქამდე სხვას არ გაუკეთებია. ან შენ თვითონ რა გაგიკეთებია და გინდა რომ სცადო, ხო, შენ თავში რაღაცების პოვნაა სულ. და მგონია რომ ეგ ინტერესი განაპირობებს მერე ტექნიკურ განვითარებასაც. ძალიან მოკლედ, რადგან დრო გვეწურება. ანუ ეს ჩვენი თავდაპირველი შეხვედრა და საუბარი შედგა წლის დასაწყისში, ახლა უკვე წლის ბოლოა. რა გადააფასე, რა შეიცვალა, ოღონდ რა თქმა უნდა დროის რეგლამენტის გამო ძალიან მოკლედ და მოგვიყევი სად შეიძლება რომ ვნახოთ ის, რაზეც ვსაუბრობთ. ონლაინ ჩანაწერების სახით, სად შეიძლება ამის პოვნა და მომავალში ამ ტრილოგიას რა განვითარება ექნება. რა თქმა უნდა ძალიან ბევრი რამე გადავაფასე, ეხლა მაგაზე რომ ვილაპარაკო, ძალიან ბევრს ვილაპარაკებ, ამიტომ არ ვილაპარაკებ. მუსიკას რაც შეეხება ამ სპექტაკლში შექმნილი, ამ სპექტაკლისთვის შექმნილი მუსიკა ჯერჯერობით არ არის ხელმისაწვდომი ონლაინ, თუმცა სექტემბრამდე აუცილებლად იქნება და შეძლებთ რომ ჩემს SoundCloud-ზე ან ღია სივრცის ვებგვერდზე, რომელიც ოდესღაც იარსებებს, მოისმინოთ ან ნახოთ თვითონ სპექტაკლის ჩანაწერი. თუმცა აუდიო სპექტაკლები უკვე დევს. კი, აუდიო სპექტაკლები უკვე დევს. Unlove სპონტანურად არჩევანის გარეშე და ადგილები მდებარეობები, რომლებიც ასევე ჩანაწერებით შეიქმნა და ესეთ მეხსიერების საკითხს უტრიალებს. ახლა მოვისმინოთ ამონარიდი შენი სპექტაკლიდან და ამაზეც თქვი ორი სიტყვა და ჩავთოთ უკვე კომპოზიცია. ხო, ეს ტრეკი არის პრინციპში ერთადერთი ტრეკი, რომელიც ჯერჯერობით ჩაწერილია ამ სპექტაკლიდან და არის ფინალის მუსიკა, როცა უკვე ყველაფერი დასრულებულია და ყველა მეხსიერება უნდა გადაიფაროს
რკინის ფირფიტებით. ესე მთავრდება სპექტაკლი. კარგით, მოვუსმინოთ ამ კომპოზიციას მაშინ.